ზღვის პირას. პატარა ძველ ქოხში ცხოვრობდა ერთი ღარიბი მეთევზე ჰანსი და მისი ცოლი გრეტა. ჰანსი კეთილი კაცი იყო, რომელიც უბრალო ცხოვრებითაც კი კმაყოფილი იყო. ყოველ დილით თავის სათევზაო აღჭურვილობას გულდასმით ამზადებდა. მისი ცოლი გრეტა კი ყველაფრით უკმაყოფილო იყო. მას ყოველთვის სურდა მეტი კომფორტი და ნაკლები შრომა. მართალია მათი სუფრა მოკრძალებული იყო, მაგრამ საკვებს სიყვარულით უზიარებდნენ ერთმანეთს. ჰანსი ყოველ დილით ანკესითა და კალათით ხელში ზღვისკენ მიდიოდა ხოლმე სათევზაოდ. ის ანკეს ღრმა ლურჯ წყალში აგდებდა და მოთმინებით ელოდებოდა ნადავლს. უმეტესად, რამდენიმე პატარა თევზს თუ დაიჭერდა ხოლმე. დღეებს თევზაობაში ატარებდა, კმაყოფილი ზღვის სიმშვიდითა და სადილის იმენით. მაგრამ ერთ დღეს მის ანკეს რაღაცამ ძლიერად მოკაჩა. მას ასეთი ძალა არასდროს უგრძნია. ისე ძლიერად ეკაჩებოდა, რომ ნავმაც კი დაიწყო ზღვის ტალღებში რწევა. ჰანსმა წყლის ზედაპირზე რაღაც ოქროს ფერს მოჰკრა თვალი. მან მთელი ძალით მოკაჩა ანკეს და დიდი ძალისხმევის შემდეგ თავის ნავზე ამოაგდო ნადავლი. თუმცა მისდა გასაოცრად, ეს არ იყო ჩვეულებრივი თევზი. მას ლაპარაკი შეეძლო. კეთილო მეთევზე, გევედრები გამიშვი, მე მოჯადოებული პრინცი ვარ, ამ უბრალო თევზად გადაქცეული. ჰანსი ძალიან კეთილი კაცი იყო. მას შეეცოდა თევზი და ყოველგვარი ყოყმანის გარეშე ნაზად დააბრუნა გრილ მარილიან წყალში. საღამოს ჰანსი შინ დაბრუნდა. გული სავსე ჰქონდა სიყვარულით, მაგრამ სათევზაო კალათა ცარიელი. მისი ცოლი გრეტა კი მას ელოდებოდა. როდესაც ცარიელი კალათა დაინახა, მისი იმედიანი გამომეტყველება იმედგაცრუებით შეიცვალა. გრეტა, ვერ წარმოიდგენ რა მოხდა. მოლაპარაკე თევზი დავიჭირე. მოჯადოებული პრინცი. მოლაპარაკე თევზი? მოჯადოებული პრინცი დაიჭირე და უკან გავშვი ისე რომ არაფერი გითხოვია? მაგრამ გრეტა ის პრინცი იყო, სიკეთისთვის ჯილდოს ვერ მოვთხოვდი. სიკეთე მუცელს ვერ აგვივსებს. რად გვინდა მოლაპარაკე თევზი თუ ბედნიერებას არ მოგვიტარს? ახლავე დაბრუნდი. უთხარი რომ ნამდვილი სახლი მინდა. ეს საცოდავი ქოხი კი არა. ჰანსი დაღონდა, თუმცა ცოლს უარი ვერ უთხრა და გაემართა ზღვისკენ. ზღვა ისე ღელავდა, თითქოს გრძნობდა ჰანსის შეწუხებულ გულს. ოქროს თევზო, სათხარ. რა გაგჭირვებია კეთილო მეთევზევ? ჩემმა ცოლმა გამომგზავნა თხოვნით, მას ახალი სახლი სულს. შინ წადი, სურვილი შესრულებულია. ჰანსი დაბრუნდა და საოცარი სურათი დახვდა. მათი უბრალო ქოხი გაქრა და მის ადგილას მომხიბლავი, მყარი კოტეჯი იდგა. კოტეჯი იმაზე ლამაზი იყო, ვიდრე წარმოედგინათ. გარკვეული ხნით ისინი ბედნიერები იყვნენ თავიანთი ახალი ცხოვრებით. მაგრამ გრეტას ახლად ნაპოვნი ბედნიერება ხანმოკლე აღმოჩნდა. ეს ბევრად უკეთესია, ჰანს, მაგრამ მეტი მეკუთვნის. ეს კოტეჯი კარგია, მაგრამ მე დიდებული ქვის სასახლე მსურს. მაგრამ გრეტა, ოქროს თევზმა შესანიშნავი სახლი მოგცა. მეტის თხოვნა უხერხულია. სისულელია, ჰანს, დაბრუნდი. უთხარი რომ მინდა ვიცხოვრო დიდებულ სასახლეში. ჰანსი ზღვისკენ დაბრუნება კიდევ უფრო ნელი და უხალისო იყო. ზღვა ახლა აშკარად ღელავდა და ნაცრისფერი იყო. ტალღები გამაფრთხილებელი ღრიალით ეხეთქებოდა ნაპირს. ოქროს თევზო, ჩემმა ცოლმა გრეტამ მოგიხმო. ამჯერად რა სურს მას? მას დიდებული ქვის სასახლე უნდა, თქვენო უდიდებულესობავ. შინ წადი კეთილო მეთევზე, მისი სურვილი შესრულებულია.
ჰანსი მიბრუნდა და დაინახა, რომ კოტეჯი გაქრა. მის ადგილას კი დიდებული, მაღალი ქვის სასახლე იდგა. აი, ეს უფრო მომწონს ჰანს. ჰანსი კი თავს სრულიად უცხოდ გრძნობდა ამ ახალ, ცივ სამყაროში. მაგრამ გრეტა კვლავ არ იყო ბოლომდე კმაყოფილი. რატომ უნდა ვიცხოვრო უბრალოდ სასახლეში? მე დედოფალი უნდა ვიყო, შენ კი ჩემი მეფე. გრეტა, გთხოვ, ეს ზედმეტია. ოქროს თევზი გაბრაზდება. წადი, უთხარი რომ ვითხოვ ვიყო დედოფალი. მე უნდა ვმართო ეს სამეფო. ზღვა ახლა ბნელი, მძვინვარე ალღების საშინელი ქარიშხალი იყო. ოქროს თევზო, ჩემმა ცოლმა, გრეტამ გიხმო, მას ამჯერად დედოფლობა სურს. შინ წადი კეთილო მეთევზე, მისი სურვილი შესრულებულია. მე ყველაფრის mbრძანებელი მინდა ვიყო. მზეს უბრძანო, როდის ამოვიდეს, მთვარეს კი როგორ გაანათოს. არა, გრეტა, არა, ეს უკვე სიგიჟეა. დაბრუნდი ახლავე. უთხარი ოქროს თევზს, რომ ვითხოვ ვიყო ყველაფრის mbრძანებელი. ოქროს თევზო, ჩემმა ცოლმა, გრეტამ მოგიხმო, მას სურს რომ ყველაფრის mbრძანებელი იყოს. შინ წადი კეთილო მეთევზე, მისი სურვილი შესრულებულია. ჰანსი მიბრუნდა და დაღონებული წავიდა სახლისკენ. მან ნელი, მწუხარე ნაბიჯით გაიარა ზღვის ნაპირი. შორს მან დაინახა მათი ძველი ქოხი. ის ქოხს მიუახლოვდა, შევიდა შიგლით და იქ მისი ცოლი გრეტა დახვდა. ყველაფერი ძველებურად გამოიყურებოდა. მან დაინახა, რომ მისი ცოლი გრეტა კვლავ ძველებურად ბედნიერი ელოდებოდა სახლში. ჰანსი და გრეტა ძველი ხის კოტეჟის წინ ჩამოსხდნენ და ზღვას გაღურებდნენ. ზღვა, რომელიც ოდესღაც მძვინვარებდა, ახლა მათი გულების სარკე იყო. ჰანსმა თავისი ძველი ანკესი დადო კმაყოფილმა და ამოვიდა მზე, რომელმაც ქოხი თდილი იმედის მომცემი შუქით გაანათა. მათ ბედნიერება იპოვეს არა გაუთავებელ სურვილებში და სიმდიდრეში, არამედ ერთად ცხოვრების უბრალო სიხარულში.